Ξέρω ჩვენი გადაცემა სიამოვნები წარმოგიდგენთ მომდევნო სტუმარს ექიმი ზორაბ ვარაძე დილამშვიდობის. დილამშვიდობის. დიდი მადლობა რომ მობძანდით დაგვითმეთ დრო არაერთხელ ჩვენი სტუმარი განსაკუთრებით აი სეზონურად ყოველთვის საუბრობთ ხოლმე ჩვენ რომელ სეზონს რა გართულება ახლავს დაავადებს. ეხლა ზაფხულია ბატონო ზურობ ტრადიციულად მოსახლეობის უმეტესობა გასულია დასასვენებლად ეს იქნება ზღვა მთა თუმცა იმით რომ არიან მთაში ან ზღვაში არ არიან დაცული ხო ბუნებრივია დავუშვათ რომ ნაკლები სიცხე იყოს და ამიტომ დაგვიცოთ დაავადებები და თავდაპირველად ვთქვათ რომ ამ პერიოდში ანუ ზაფხულის პერიოდში რა დაავადებები იჩენს თავს და შემდგომ ვილაპარაკოთ იმაზე თუ რით დავიცოთ თავს. უპირველეს ყოვლისა ჩვენ თუ გადავხედავთ ჩვენს დედაქალაქს შეთხელდა მოსახლეობა გავიდა სოფლად წავიდა ზღვისპირეთში და თავისთავად ცხადია დიდი თავყრილობების დროს გარკვეული რისკები იზრდება ხოლმე ინფექციური დაავადებების თვალსაზრისით. თუ ადამიანები იცავენ ჰიგიენურ წესებს და ნორმებს, მაშინ ეს საშიშროება არ ემუქრებათ. თუ კარგად არის ორგანიზებული დასვენების ზონები, სადაც არის თქვათ წყალი, კანალიზაცია მოწესრიგებული, ეს საფრთხეები მინიმუმამდე დაყვანილია, მაგრამ თუ ეს კარგად არ არის ორგანიზებული, მაშინ რისკი დიდია ხოლმე. თუ თქვენ მოგიწოდებენ ექიმები, რომ დღის განმავლობაში უნდა დალიოთ 2 ლიტრამდე წყალი დიდი სიცხეების დროს, უნდა ეცოდეთ თქვენ როგორი ხარისხის წყალს სვამთ. საეჭო ღია წყალსატევებიდან წყლის დალევა პირდაპირ არ არის უსაფრთხო, ამიტომ თუ არ იცით რა წყალია, ჯობია გადააადუღოთ, თუ არის საშუალება გაყინოთ კიდევაც შემდეგ და რო გაყინავთ, რესტრუქტურიზაცია ხდება კრისტალურად იმ წყლის და ის მერე როგორც ყინულის ნადნობი მთის წყალო ისეთი ხდება და შეგიძლიათ მიირთოთ საკმარისი რაოდენობა. ასევე ნუ რა თქმა უნდა იყიდება ეს წყალი, ზოგს ვერ ხელეწიფება, ვერ ყიდულობს ყველა ძვირიყის. თქვენ წარმოიდგინეთ ეს ბუნებრივი წყალი, რომელიც თვითონ მოდის, საკმაოდ ძვირიჯდება და ამიტომ ზოგი რისკავს და მაინც ბუნებრივი წყალსატევებიდან იღებს წყალს. აი ძველი მამაპაპა ასე გვასწავლიდა, თუ წყაროს წყალი ტემპერატურას არ იცვლის, არის ზამთარ ზაფხულ ერთი ტემპერატურის, ის მოდის დიდი სიღრმიდან. და ასეთ შემთხვევაში იგი ბუნებრივად გაწმენდილია და თუ წყლის ტემპერატურა გარემოს ტემპერატურასთან ერთად იცვლება, თბება, ცივდება, ესე იგი ის ზედაპირული წყალია და მისი დაბინძურების შანსი მეტია. აიქედან გამომდინარე ეს ცოდნა იყო წინათ და აი წყაროსთან თუ მიხვალ და იცით რომ ეს წყარო მუდმივად ცივია და მუდმივად, ესე იგი სანდოა იქ მისი დალევა კარგი იქნება. ნუ საკვებზე რა ვთქვათ, იმის გამო რომ დასვენება უნდათ ქალბატონებსაც და დიასახლისებსაც, ზოგჯერ აკეთებენ 2-3 დღის სამყოფ სადილს, რომ ყოველ დღე არ იწვალონ გაზის ქურასთან და რისკი დიდია ასეთი საკვები შეიძლება კარგ სათანადო შენახვის გარეშე გაფუჭდეს და უვარგისი გახდეს და ამიტომ კვებითი ინტოქსიკაცია განვითარდეს. კარგად დავამუშავოთ პროდუქტი თერმულად, რომ ბოლომდე შევიდეს ტემპერატურა, მაშინ ნელცეცხლზე ჯობია მოამზადოთ და გაუჭდება ეს ტემპერატურა და თუ რაიმე ინფექცია მაშინ ის განადგურდება. ასევე ჯობია კარგად იყოს ხილი და ბოსტნეული გარეცხილი. ჩვენ გვიყვარს სუფრაზე ცოცხალი ხილი, ბოსტნეული და მწვანილი და თუ კარგი გარეცხილი არ არის, რისკი იმისა, რომ დაბინძურებული იყოს და ბაქტერიები მიიღოთ, საკმაოდ მაღალია. თუ დაემართ ადამიანს დიარეა, კუჭნაწლავის აშლილობა ატყობს ამას, ან გულიერება, ან ფაღარათი დაემართა, უპირველეს ყოვლისა უნდა საკვების მიღება ცოტა ხანი შევაჭიროთ და გავზარდოთ მიღებული ციტრის რაოდენობა, მაგალითად მინერალური წყლებიც გაზგასული. და მიმართოთ ექიმს, იმიტომ რომ გაუწყლოება ძალიან საშიშია ასეთ დროს და სიცხეში ჯობია, განსაკუთრებით ბავშვებში. პატარა ბავშვებში შეიძლება 1-2 ჯერ მოქმედების შემდეგ საკმაო რაოდენობით სიცხე დაკარგოს ბავშვმა თავის კილოგრამ წონასთან შედარებით და სარისკო მდგომარეობაში აღმოჩნდეს. ბატონო, რა ხან ბავშვები ახსენეთ და ასევე ჩვენ დასვენების სეზონი უმეტესობა არჩევს ზღვას, თავისთავად საციამოვნოა და ყოველთვის შემდგომ თ ჩამოდიან უკვე შემოდგომაზე, ხშირია ხოლმე ესე თქვა წუწუნი, ანუ უკვე გააპრობლემატიური, ეს არის
ნამზეურები და გარუჯვა, ხომ? ესეთ რა თქმა უნდა, ალბათ აქაც არსებობს დოზები, ალბათ ბავშვების გამომხლოთ ყურება და მოზარდებით. რა საკიდაფოთ, რა დრო შეიძლება მიიღება და რა დრო შეიძლება იყოს უკვე საზიანო მსგავსება. ეს მოდა იმის მერე შემოვიდა და წამოვიდა, რაც გვაქვს მასობრივი ინფორმაციის საშუალებები უყურებთ ფილმებს, სადაც მალიბუს და მაიამი ბიჩზე გარუჯული იდეალური აღნაგობის და ტანადობის მსახიობებს უყურებთ და გვინდა რომ ყველა ასეთები გავხდეთ. მაგრამ ეს რეკლამა არის, თავისებური რეკლამა ეცით. თქვენ თუ გეცოდინებათ რომ ასეთი დოზით ინსოლაცია არის ძალიან სახიფათო. კაზე პატაცინა ხალიც კი რომელიც ასე დასხიობას იღებს შეიძლება ზამთარში მელანომათა ძალიან საშიშ სიმსივნედ გადაიქცეს. ასევე ასეთი ინსოლაცია ყველა ფარულ დაავადებას მათ შორის სიმსივნურს უწყობს სტიმულაციას და პროვოცირებას. თავის ტვინისთვის აბსოლუტურად მიუღებელია, თავ მოხდილი უქუდოდ მზეზე ყოფნა არის პირდაპირ ჩვენი ჯანმრთელობის წინაშე დანაშაული. თქვენ შესანიშნავ ნამზეურს მიიღებთ ქოლგის ქვეშაც, რატომ იცით? ზღვის პირას როცა ადამიანი იმყოფება და უშუალოდ გონია რომ თქვა ქოლგის ჩრდილშია, ამ დროს ულტრაიისფერი სხივები აირეკლება ზღვის სარკისებურ ზედაპირიდან და მთლიანად ის ადგილი არის ბევრად უფრო მაღალი გაჯერების ამ ულტრაიისფერი სხივებით ვიდრე სხვა ადგილები. ამიტომ შეგიძლიათ თავს შეიწუხებ და მოიკლავ თავს მცხონვარე მზის ქვეშ წოლით, ის ნამზეური რომელსაც მიიღებთ ქოლგის ქვეშ ფიზიოლოგიურ და აბსოლუტურად საკმარისია. გაოცებას იწვევს ხოლმე, როდესაც ძალიან დიდი მუცლით ორსული ქალი ანდა ჩვილი ბავშვი თავისი ეტლით გაყვანილი ყავთ პლაზე და უკეთებენ დასხიებას. საერთოდ გამოცდილი ძველი პედიატრები 6-7 წლამდე არც კი ურჩევდნენ ასეთი ძლიერი აკლიმატიზაციას და ასეთი ძლიერი საშუალების გამოყენებას, როგორც არის ზღვის პირას დასვენება. ეს არის ცოტა უფრო რომ მომაგრდება ადამიანი, მაშინ შეიძლება ამის გარესკვა. თუმცა დღეს ესეთ უპასუხისგებლო სიტყვასაც გაიგონებ. ბათუმელები ხო ცხოვრობენ ბათუმში და რატო იმათ არაფერი არ მოთება? ბათუმელები პლაჟზე არ გადიან. ბათუმელები გადიან დილისებში საათზე არაფერი დამა. იმათ კარგად იციან როდის უნდა გავიდნენ და როგორ ზღვაში უნდა შევიდნენ. ის ხამათ არ არიან ზღვაზე, ხა ფული როა გადახდილი 10 დღე და მაინც და მაინც უნდა თავი მოიკლას. დღეში შუჯერ უნდა ჩავიდეს, არ არის სწორი. ბატონზე რა საინტერესოა, აი ხშირად გვინახავს იგივე სანაპიროზე დამსვენებლებს შორის საკმაოდ დამწვარი კანით ადამიანები, გაწითლებულები, კანგადაცლილები ასე შემდეგ. შემდგომ მიდიან სახლში და ჩვენ ვიცით რომ ზოგი მაწოს ისვამს, ზოგი კარტოფილის დაფცხვეს იდებს და ასე შემდეგ და სხვა შეიძლება ამ ეთერში ერთხელ ვისაუბრეთ ჩვენ დერმატოლოგთან, რომ მეუბნოთ თქვა რომ კატეგორიულად არ შეიძლება კარტოფილის ნაფცქვენის დადება დამწვარ კანზე. აი ეს ხალხურ მედიცინაში გავრცელებული საშუალებები, რომლებსაც ჩვენ ვიყენებთ, აი თქვენი რჩევა გვინდა გავერთიანებ კიდე ბატონო. როგორ მოგვაროთ ამ დროს თავს? ნინო მისაუბრა ანუ პოსტფაქტუმ როცა მიიღებენ ამ დანტრობას და არის კიდე სანამ დანტრობას მიიღებენ, ესე იგი ლუდი, ლეღვი, ხო, ეს ლეღვი, მოსმეული ქვა, ტალახი, რა, ვირას მოგონოთ რომ უფრო მეტი საგარი მიიღონ, აი ამ ორივეზე რო გვიგე. განცხრებას ეწევს ეს ლეღვი, აი ამდენი ხალხი დაიწვა, ამდენი ფული დაიხარჯა. ამდენი ჯანმრთელობა შეიყადა ის ადამიანი, ვისაც ეგრე დაეწვა კანი, იმას მერე იმისი კანი ისეთი ხასხასა და ახალგაზრდული აღარ იქნება. რა ვინ ასწავლათ, ვინ ჩაუნერგათ ეს აზრი, რომ ლეღვით მიღებული ნამზეული ჩვენ ვართ თეთრკანიანი რასა და ასეთი დაგვბადა ღმერთმა და გაგვაჩინა და არაფერი საჭირო არ არის იყო მაინც და მაინც შოკოლადისფერი. საკმარისია ეს ნამზერო, რომელსაც იღებს ადამიანი, ესეთი ზომიერი და მშვენიერი და ლამაზი ხდება ამ დროს. თუ მიიღო ადამიანმა დოზაზე მეტი ინსოლაცია, იღებს კანის დამწრობას. ეს პირველი ხარისხის და მეორე ხარისხის დამწრობა, ეს სიცითლე როარ და ზოგჯერ გუშტუკებიც გაჩდება,
ეს არის კანის დამწურობა, გამოწვეული არის მზის თერმული და ультраესფერი გამოსხივებით. ამიტომ მას ისეთივე მკურნალობა ჭირდება, როგორც დამწურობას. Და ერთი რამე უნდა ეცოდეთ, თუ 70%-ზე მეტი კანი თუნდაც პირველ მეორე ხარისხით არის დამწვარი, სერიოზული პრობლემა ექნება ხოლმე ადამიანს ამ დროს. აქედან გამომდინარე, შეიძლება საჭირო გახდეს ექიმის მიმართვა. არის ძალიან ბევრი სწრაფად მოქმედი სამკურნალო საშუალებები, არის სპრეის სახით, რომელიც შეიძლება ადამიანს მოვასხუროთ, ტკივილი მოეხსნება, ასევე შეიძლება მივწერთ ექიმის რეკომენდაციის შემამსუბუქებელი საშუალებები და გაივლის და მგონი ჭკუა უნდა ვისწავლოთ. ახლა ერთ ადამიანს დაინახავ დამწვარს, არ არის აუცილებელი შეიძლება გაიარო ის ფაზა. როგორც ვაიტანე 2-3 დღის მერე ყველა ადამიანის კანი თანდათანობით მიიღებს ნამზეურს, გამომუშავდება მელანინი, იმდენი რამდენიც საჭიროა და ჯობია ასეთი მეთოდით გარუჯოს. სხვა შორის ბუნებაც იცავს ხოლმე. ბათუმში ერთი დღე რომ ზიანი იქნება, 3 დღე ღრუბლიანია და ის იცოდეთ. ღრუბლიანი თუ თქვენ გახდეთ ხარკლასზე, მაინც ღებულობთ. ბატონო, ასევე ერთ-ერთი რაც არის ესეთი პრობლემატიკური, ზაფხულის პერიოდში ეს ალერგიები და წერები. კი ბატონო. გადამტანი რაღაც სუბტროპიკული ზონა, სუბტროპიკული ზონაა და რა თქმა უნდა, იქ ადამიანები თუ არიან მწერებსაც უყვართ სუბტროპიკულ ზონაში მისვლა იმ დროს, ბევრი საკვებია მათთვის და ეს კოღოები შემაწუხებლად იკბინებიან. არის სხვადასხვა რეპელენტები, რომელსაც ისვამენ და მათი სუნი არ უყვარს კოღოს, ეს მიხაკის სუნი, სხვადასხვა ძაფრი ეთეროვან ზეთების სუნი. მაგრამ ზოგიერთი ადამიანი არის ისეთი სუნის მქონე ბუნებრივად და ისეთი, ჩვენ იმ სუნს ვერ გრძნობთ, მაგრამ ეს წერები გრძნობენ. და არის ამორჩევითად, ზოგს განსაკუთრებით ბევრი კოღო კბენს და ზოგს შეიძლება ნაკლებად. ხო და აქედან გამომდინარე, ზოგი ამბობს ხოლმე არაყი უნდა დალიო და კოღო არ მოგეკარებო. ზოგი ამბობს უნდა სიგარეტი დაბოლდე და არ და სხვა რამეთ და ეს არ არის კოღოებისგან თავდაცვის საშუალება. ჯობია ის ოთახი სადაც თქვენ იმყოფებით იყოს ბადით დაცული, რომ იქ კოღოები არ შემოფრინდნენ და ნუ დაუტოვოთ საშუალებას, რომ შემოვიდნენ და დაგჭამონ. თუმცა კოღოს მარტო ეს დისკომფორტი არ არის, კოღოს ნაკბენ მოგექავება შეიძლება, ესეთი საშიში დაავადება, როგორც არის მალარია და სხვა გადაეცეს. და ქვეწარმავლებზეც გამოხდოთ, ყველა დაფუშის ციხე, სადაც ციხეა იქ. სადაც არის დიდი თავყრილობა, იქ არის ბევრი ნაგავი, სადაც არის ნაგავი, არის ბევრი მღრნელი და სადაც არის მღრნელები, იქ არიან მათი ანტაგონისტები, ეს არის ქვეწარმავლები. და ქვეწარმავლებთან ურთიერთობა არის სახიფათო. ახლა ჩვენ არ ვიცით, რომ დაინახავს ადამიანი გველს, თავზარი დაეცემა და გარბის ის ერთი მხარეს და გველი მეორე მხარეს, მაგრამ იმ დროს რაღაც განსაკუთრებული ცოდნა უნდა ქონდეს ზოოლოგის ადამიანს, რომ მიხვდეს ეს გველი საშიშია თუ არა. აქედან გამომდინარე, ჯობია მასთან კონტაქტი საერთოდ არ იქონიეთ. ეს ცხოველი თვითონ უფრთხის ადამიანს და სად გაიქცეს არ იცის. ამიტომ არ არის აუცილებელი, რომ დაინახავ, გააკიდო და ერთი დაამიჯობა. გაერიდება თვითონ და წავა, იმიტომ რომ ჩვენი ზომა მათ საკვებად არ გამოადგება. ის არ ღეჭავს თავის მსხვერპლს, იგი მთლიანად კლაპავს. აქედან იმან იცის, რა ზომის მსხვერპლი უნდა გადაკლაპოს. თუ შემთხვევითია ეს კონტაქტი, მოხდა მაინც დაკბენა, აუცილებლად ექიმს უნდა მიმართოთ, რაც შეიძლება სწრაფად, იმიტომ რომ ის ღონისძიებები, რასაც ატარებენ ადამიანები, აი ხელი გაიჭრა, გამოწოვე, ტანა გადმოიტანა, გასაგებია, ხო, ვერავის ვერ დაავალებ, რომ ფეხზე უკბინა გველმა ვინმე და მიდი და მისი ფეხი მოწოვე. აი ეს არის გამორიცხული. ვერც ექიმი გააკეთებს ამას და ვერც არაექიმი. აქედან გამომდინარე, არსებობს ეგეთი პოლივალენტური შრატები, რომელიც შეიძლება გავუკეთოთ ადამიანს, გაგეცინოთ, ამას არა რეალურად შევხედოთ ამას, იცით? თუ ხა პატარა ბავშვია, რა თქმა უნდა, ეგ არ ლაპარაკი, მაგრამ სხვა შემთხვევაში ეს პრაქტიკულად გამორიცხულია. ხო, შეიძლება ძალიან ცოდნა იყო, მომენტში არ დაიბნე და სწორად. კი, კი, რა თქმა უნდა. ამიტომ რა შეიძლება სწრაფად არის ყველა სამკურნალო დაცებულება ასეთ სეზონების დროს მომარაგებული ეს პოლივალენტური შტატები და შეიძლება ამის კურნალი. ბატონო, ერთი მნიშვნელოვანი საკითხი კიდე ეს, ჩვენ საკვებზე გარკვეულად ვისაუბროთ და დიასახლისების რჩევა მივეთოთ, მაგრამ ასევე ზაფხულში ვართ ნაყინი, ვრთხილი, მაგრამ ამასაც უნდა ქონდეს თავის მიღების წესები, ხო? აი როგორ შეიძლება, რომ ეს ამან არ გამოიწვიოს, ალბათ ძალიან კარგია, მაგრამ ფილიც და პლაჟის შესანიშნავი საყვარელი საჭმელი, პლაჟი ასოცირებული არის ნაყინთან და სიმინდთან. და დადიან ეს სიმინდის გამყიდველები და ძალიან თამამად ჭამთ, მაგრამ ნუ
Ratkmaunda, Simidi, Hal Mohar Shulerozarik, Argie Magrameol, Dresim, Strapa, Chelva, Damja, the State Projemto, Chelva, Titon, Natslav, Ashilva, Gamatios, and Aitso, the Rocket Lob Church, Tundaro, Argios, Sahiros, they said that Sagam, Edolsa, Tunashia, Otalian, Chuchka, to Dart, Aratina, Jobia, Tavi, Ari, Dot Master, Kido, Ertisak, it Hiromazets, Mayor Shira to Amahil of Homokura Drebus. Ზაფხულის სეზონი ზღვაშია თუ ზღვაზეა თუ მთაშია, ყველგან არის დიდი ხალხმრავლობის, მხიარულების, გართობის და დროსტარების პერიოდი. Აი ამ დროს იზრდება სქესობრივად გადამდები დაავადებების რისკი. Ის ადამიანები, რომელიც იქ დროის გასატარებლად მიდიან, საღამოსაც მშვენივრად აგრძელებენ დროის ტარებას ღამითაც და ჩვენ უბრალოდ ერთი სტატისტიკური მონაცემი გვაქვს. ზღვიდან დაბრუნებული ადამიანები მიაშურებენ ხოლმე სპეციალიზებულ სამკურნალო დაცებულებებს უამრავი ინფექციებისგან განსათავისუფლებლად. აქედან გამომდინარე, იყავით ფრთხილად, დაიცავთ ის ცნებები, რომელსაც უფალი გვეუბნება და იქნებით დაცულები და ჯანმრთელობა არ შეკერდებათ. Და ასევე გაითვალისწინეთ ექიმის რჩევები. Ჩვენ ტყუილად არ ვაპარაკობთ. Გვაქვს გარკვეული ეცნეული ცოდნა, გარკვეული სტატისტიკა და გამოიყენეთ იმ ადამიანების ცოდნა და გამოცდილება, რომლებიც კეთილ რჩევას გაძლევენ და დაისვენეთ კარგად, დრო გაატარეთ კარგად, გაკაჟდით. Ზღვასთან ყოველთვის უნდა იყოთ ფრთხილად. Წინათ პლაჟზე რუსული ასოებით ეწერა სმორე მნადებით ნავი. Თქვენობით უნდა ელაპარაკოთ ზღვას, იმიტომ რომ ეს არის რისხანე ძალა. Ვიფიქრებს ადამიანები რომ ისე კარგად იცის ცურვა რომ დაძლევს ზღვის ტალღებში ძალას. Მომენტალურად შეიძლება ადამიანს კრაპი მოვიდეს, გაეკვანძოს კუნთი, შეწყვიტოს მისმა კუნთებმა მოძრაობა და როგორც კუნძი ჩაეშვას ფსკერზე. Ანდა შეიძლება იყოს უცბად შეიცვალოს ამინდი, ამოვარდეს ტალღები, წამოვიდეს ქარი. Ზღვაში არის დინებები და თქვენ შეიძლება რომ შეცურავთ პლაჟზე ერთ ადგილას, სულ სხვა ადგილას გამოგიყვანოს წალმა. Ეს ხშირად ხდება. Აი ბატონოზურა რა ხან ამაზე ეს სიმთვრალე. Კი, აი ეს მომდა მე თქვა ძალიან ხშირია ხა ზღვას ახლოს ბუნებრივი გართობას მა და ან ნასომე ნაბახუსები ადამიანები დაანთავამოთ შედიან და გონიათ რომ დაიპყრობენ ზღვას და სამწუხაროდ ძალიან ხშირია სავალალო მდგომარეობა, ძალიან ხშირია. ესეც იყო ჩვენ დროს რუსეთში ვცხოვრობდით ფაქტიურად და იყო ესეთი რუსული გამოთქვა. Пьяным море пакалена цурал згония ро зва араფერი არ არის დაგუბებული წყალია აი ეს არის ყველაზე დიდი რისკი ბევრი ადამიანი მათ შორის ცნობილი ადამიანები შეეწირა იმას რომ ნაბახუსები შევიდა ზღვაში ამ დროს არის ძალიან დიდი რისკი შეიძლება გარჯერტი სითხე ბევრი რო აქ მიღებული ადამიანს და მე ცურავს და ამ დროს ბევრ ენერგიას ხარჯავს წყალი დაბალი ტემპერატურის არის შეიძლება უეცრად განვითარდეს ძალიან სერიოზული პრობლემები, ან ინსულტი, ან ისემიური დიახ და ასეთ დროს ადამიანი დეზორიენტირდება ზღვაში და ძალიან სწრაფად შეიძლება ცუდად წავიდეს საქმე. Სამწუხაროდ არ არის ისე მაღალ დონეზე დაყენებული დაცვის სამსახურიც, რომ თუ ცოტა მღელვარებს ზღვა, ანდა ეს რომ აუკრძალონ ადამიანებს და ტალღებთან ესეთი თამამ დამოკიდებულება და სამწუხაროდ ყოველთვის არის ხოლმე სეზონის ბოლოს რამდენიმე ადამიანი სიცოცხლეს იწირავს ზღვა და ეს ამბავი თავიდან უნდა ავიშოროთ, რა ვიცი. ეს არის ის კეთილი რჩევები, რომელიც მინდა ამდილ ადრიან გისურვოთ, კარგად დაისვენეთ, ღმერთს ებარებოდეთ და ჯანმრთელი დაგვებრუნდეთ. Ძალიან დიდი მადლობა, უმრავლეს მადლობა ბატონო ზურაბ, ესეც საინტერესო საჭირო რჩევებისთვის. Იმედია, რომ აყურებელი და მოსახლეობა გაითვალისწინებს თქვენი და სხვა ექიმების და პროფესიონალების მოწოდებას და დაისვენებენ ნაყოფიერად და უსაფრთხოდ, რაც არის მთავარი. უმრავლეს მადლობა შეგახსენებთ ზაფხულსა და ზაფხულში განვითარებულ დაავადებებზე, რომლებიც შეიძლება გამოიწვიოს ჩვენი დაავადებრობით, რეკომენდაციებს გვაძლევა და ექიმი ზურაბ ვარას.